უკრაინაში კახუბკის ჰესის აფეთქება მიმდებარე რუმინეთსა და ბულგარეთში ტურისტულ სეზონს მძიმე დარტყმა მიაყენა. ცნობილი პლაჟები წელს იქ ნახევრად ცარიელი იყო. ორივე ქვეყნის მთავრობა აცხადებს, რომ მათ აკვატორიაში წყალი ამ დრომდე არ დაბინძურებულა, თუმცა ტურისტებმა თავი მაინც დაისხვიეს. სამაგიეროდ თურქეთსა და საქართველოში წელს ტურისტთა ნაკადები მხოლოდ გაიზარდა. სინჯებს, როგორც ხედავთ, ღებულობს ცურავი საშუალებით სანაპირო ნაპირიდან 50 მეტრის რადიუსში. გვატარებ ბაქტერიოლოგიურ კვლევებს, რაც იმას ნიშნავს, რომ ტარდება ყველა იმ მაჩვენებელზე, რაც განსაზღვრავს ზღვისწყლის ხარისხობრივ მაჩვენებელს. ეს არის ნაწლავი ჩხირი ჯგუფის ბაქტერიები, ლაქტოზოდადებითი ნაწლავი ჩხირები, დამთავრებული სალმონელას ბაქტერიები. შვიდივე წერტილში ჩატარებული კვლევების მიხედვით ზღვისწყლის ხარისხობრივი მაჩვენებელი ნორმალურია და როგორც ყოველთვის ძალიან კარგი, ყველაზე უკეთესი მაჩვენებლები ფიქსირდება ჩვენს რეგიონში წვანე კონცხის გონიოსა და მახინჯაურის ტერიტორიებზე. ამ საკითხით საერთაშორისო მედიაც ინტერესდება. ალ-ჯაზირა არ გამორიცხავს, რომ უკრაინის ომის ეკოკატასტროფა საქართველოზე მოგვიანებით მაინც აისახოს. Something that does pose small but very real danger. უკრაინა ბათუმის სანაპიროდან ასობით კილომეტრით არის დაშორებული, თუმცა ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ომის გავლენა აჭარის სანაპირომდე მაინც მოაღწევს. უკრაინაში კახუკის ჰესის აფეთქება 180 მილიონი კუბური მეტრი დაბინძურებული წყალი მიმართა შავი ზღვის აუზში. თანამგზავრის მონაცემები აჩვენებს, რომ წყლით დარიცხილი აგროპესტიციდების შემცველობა მკვეთრად გაიზარდა, რამაც მიმდებარე წყლებში ჟანგბადის დეფიციტი და ზღვის ბინადრების სამოხუცვა გამოიწვია. საქართველომდე ამ პროცესს ჯერ არ მოუღწევია, თუმცა დაბინძურების გარდა უკრაინის ომს აქ სხვა რისკებიც მოაქვს. თებერვალში ბათუმში ტურისტები შეესწრნენ, როგორ აფეთქდა ნაპირთან ახლოს ზღვის ნაკადით მოტანილი ნახმები. ის რომ კახოვსკის ხესი პირდაპირ წესით ჩვენზე ზემოქმედება იქნება მინიმალური თუ იქნება, ანიშნავს იმას, რომ გულხელ დაკრეფილი ვიყოთ. ბუნებრივია, ჩვენ უნდა ვადენოთ არსებობს ზღვის ზედაპირული ციркуლარული დინებები, ჩვენ ეს ყველაფერი მეცნიერად შესწავლილია, აქედა გამომდინარე სასურველი იქნება ჩვენ აქტიურად სახელმწიფო ორგანოები გაეცნონ ბულგარეთის, რუმინეთის, თურქეთის მაჩვენებლებს, მონაცემებს, შესაბამისი ორგანოებისა თუ რა მდგომარეობა მათ აკვატორიაში შავი ზღვის აბანო წყლის ხარისხობრივი კუთხით. უკრაინაში მიმდინარე პროცესები მინიმალურად თუ კი აისახება, შეიძლება მინიმალურად აისახოს ჩვენი სანაპირო ზოლის წყლის ხარისხობრივ მაჩვენებელზე, იმდენად რამდენადაც მისი გამოწვევები ძალიან სხვადასხვა, თუნდაც ზღვაში ნაკადების მიმართულება, რომელიც ჩვენსკენ არ არის მიმართული და თუ კი აისახება, სავარაუდოდ 5-6 თვის შემდეგ. შესაბამისად, აჭარის გარემოს დაცვის სააგენტო გაზრდილი ყურადღებით ზღვის ხარისხს ოქტომბრიდან დააგვირდება. გარემოს ყოფილი მინისტრი ნინო ჩხობაძე მნიშვნელოვან ცვლილებებს არც შემოდგომაზე ელოდება. კახოვკიდან შემოსული დაბინძურება ჩვენ სანაპიროს არ შეეხება ამ ეტაპზე ნებისმიერ სიტუაციაში. სადღაც ვარაუდობთ, რომ ზამთრის პერიოდში ზოგჯერ იცვლება ნაკადი, ზღვის ტერიტორიაზე შეიძლება ჩრდილოეთიდან სამხრეთისკენ გამოიმართოს, ოღონდ ეს იმ შემთხვევაში, თუ დიდი შტორმებია, თუ რაღაცა ხდება, მაშინარი შემოდინება სხვანაირი. იმ პერიოდისთვის იქ უკვე სისუფთავე იქნება, იმიტომ რომ დარტყმა ვერ მიიღო, ნავარასისტმა ვერანაირად, ანუ მთელი დარტყმა წავიდა ოდესისკენ. ექსპერტისთვის გასაგებია, რატომ მოერიდა წელს ტურისტი ბულგარეთსა და რუმინეთს. ნინო ჩხობაძე აცხადებს, რომ კატასტროფის ეპიცენტრთან შედარებით სიახლოვის გამო თეორიული რისკები იქ მაინც რჩება. ოდესამ ყველაზე მეტი ზიანი განიცადა. ცოტა შეიძლება დარჩეს ბულგარეთს და რუმინეთს და თურქეთისკენ უკვე ნაკლებად იქნება დაბინძურება, თუმცა ქიმიური რეაქტივებმა შეიძლება რაც გაიხსნა წყალში, შეიძლება რაღაც მომენტში მაჩვენებელი გუჩვენოს, რომ ცოტა მოიმატა მინერალიზაციამ, თუმცა ეს ნაკლებად სავარაუდოა. შესაბამისად, ტურისტული ბიზნესი წელს აჭარაში არნახულად აღმავალია, მათ შორის ევროპელი ტურისტების ხარჯზე, რომლებიც წელს რუმინეთსა და ბულგარეთს მაინც მოერიდნენ. ბალტიისპირეთი მყავს ძალიან ბევრი, ანუ ესტონეთი, ლატვია, ლიტვა, ჩეხები მყავს საკმაოდ ბევრი. მოლოდინი ძალიან კარგი მაქვს.
ექსპერტების ზღვის მარილიონობის ეფექტზეც მიუთითებენ. აცხადებენ, რომ შავი ზღვის საკმაოდ მლაშე წყლები ბაქტერიებისთვის ბუნებრივი ბარიერია და ნაკლებად სავარაუდოა ამხელა დისტანციაზე მათ ეს ბარიერი დაძლიონ. შესაბამისად, ხავერდოვანი სეზონი აჭარაში წელსაც ხავერდოვანი და უჩვეულოდ დატვირთული იქნება.